სოციალური სამართლიანობის ცენტრი წარმოგიდგენთ იმ სოციალური ჯგუფებისა და ადამიანების ისტორიებს, ვისი ხმაც საზოგადოება სუსტად ან საერთოდ არ ესმის. პოდკასტების ციკლში დაკარგული ხმები. სალამი. დღევანდელი პოდკასტი ოპიოიდების ჩანაცვლებითი პროგრამების ბენეფიციარებს ეხება. ჩვენი სტუმარი თემო ხატიაშვილია, რომელსაც მეტადონის პროგრამაში ყოფნის, ასევე სამოქალაქო აქტივიზმის დიდი გამოცდილება აქვს. ვიმედოვნებთ, რომ ამ და მომდევნო პოდკასტებში გაჟღერებული ხმები ერთი მხრივ ადამიანებისთვის შვების მომტანი, მეორე მხრივ კი პოლიტიკის ცვლილებების ხელშემწყობი გახდება. ჩანაცვლებითი პროგრამები ოპიოიდურ ნარკოტიკებზე დამოკიდებულების მკურნალობას გულისხმობს. ნელი მოქმედების ოპიოიდებით მკურნალობა, როგორებიცაა მეტადონი ან ბუპრენორფინი, ამცირებს ან აქრობს ნარკოტიკებისადმი ლტოლვას და ეხმარება ადამიანს დამოკიდებული ქცევის კონტროლში. ჩანაცვლებითი პროგრამები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია არალეგალური ნარკოტიკების მოხმარების, HIV ინფექციასთან დაკავშირებული სარისკო ქცევების, დოზის გადაჭარბებისა და სხვა პრობლემების პრევენციის კუთხით. ჩანაცვლებითი პროგრამების სრულფასოვანი დანერგვა ერთ-ერთი გადამწყვეტია ჰუმანური, სრულმასა და მხარდაჭერაზე დაფუძნებული ნარკოპოლიტიკის შექმნის კუთხით. საქართველოში ნარკოპოლიტიკა დღემდე რეპრესიულია. სახელმწიფო პოლიტიკა ორიენტირებულია არა მომხარებლების მკურნალობასა და სათანადო სერვისების მიწოდებაზე, არამედ მათ დასჯაზე. ოპიოიდებით ჩანაცვლებით პროგრამაში ბენეფიციარების გამოცდილებაზე თავის პოდკასტში თემა უფრო ვრცლად მოგვიყვება. მოგესალმებით, მე ვარ თემო ხატიაშვილი. ეხა ვარ, შეიძლება ითქვას, ვარ ნარკოპოლიტიკის სფეროში აქტივისტი, დაახლოებით 7-8 წელია, და სათემო ორგანიზაცია, ნარკოტიკების მომხმარებლების ორგანიზაცია მანდალას ერთ-ერთი დამფუძნებელი. და ამავდროულად ვარ ნარკოტიკების მომხმარებელი, დაახლოებით ბოლო 15 წელიწადია. ამ წლების განმავლობაში ძალიან ბევრ სხვადასხვა ჯგუფის ნივთიერებებზე ვიყავი დამოკიდებული. მქონია, ასე ვთქვათ, რთული პერიოდები, შედარებით მარტივი პერიოდები, ჩაგდების პერიოდები და რემისიის პერიოდებიც, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ მთელი ეს წლები მაინც ნარკოტიკთან ერთად თანავიცხოვრე, ასე ვთქვათ. ამ წლების განმავლობაში ჩანაცვლებითი პროგრამით, როგორიც არის მეტადონის და ბუპრენორფინის, ან იგივე სუბოტექსის ჩანაცვლებით პროგრამებით, რამდენიმეჯერ ვისარგებლე. ბოლო წლები პრინციპში უფრო მეტად ამ პროგრამებში ვიყავი, რაც დამეხმარა მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ ყოველდღიურად, ვთქვათ, აღარ მჭირდებოდა იმდენი დროის დახარჯვა საკუთარი დოზის საშოვნელად, აღარ იყო, ვთქვათ, ფინანსებთან, კრიმინალთან, რაღაცა რისკებთან დაკავშირებული ის, რომ ყოველდღიურად ადამიანად მეგზო თავი და ყოფილიყავი, ასე ვთქვათ, ფუნქციური სრულფასოვნად. და ამაში დაამდვილა დამეხმარა ეს პროგრამები. თუმცა ამ პროგრამებში ძალიან ბევრი პრობლემაა, ძალიან ბევრი რაღაცა არასწორად კეთდება, განსაკუთრებით ჩემი აზრით ძალიან დიდი პრობლემაა საზოგადოების დამოკიდებულება ასეთი პროგრამების პაციენტებთან, რომელი პაციენტებიც საკმაოდ ბევრი არიან, საქართველოს შემთხვევაში 15,000-ზე მეტი ადამიანია, რომელიც ამ პროგრამებით სარგებლობს, და ეს ადამიანები ყოველ კვირეულად სხვადასხვა ტელეარხებიდან ან გადაცემებიდან ისმენენ მათ, როგორ თქვა, ამ პროგრამების, ანუ ისეთ შეფასებებს, ისეთ დამოკიდებულებებს ჟურნალისტების მხრიდან, საზოგადოების წევრების მხრიდან, პოლიტიკოსების მხრიდან, მათ შორის, ასე ვთქვა, თანამდებობის პირებისგან, რომ ეს ადამიანები, რომლებიც ამ პროგრამებში არიან ჩართულები, არიან ნაძირლები, მათ გამოაქვთ ეს წამალი, მერე ყიდიან, ბავშვებს ღუპავენ, საშინელებები, მოკლედ, ფაქტიურად ყველა არჩევნების წინ ეს თემა რაღაცნაირად აქტუალური ხდება. და მერე ცოტახანი შეიძლება მიიძინოს, და სამწუხარო ისაა, რომ არა აქვს ამას მნიშვნელობა, ვინ რა პოზიციაზეა. ოპოზიცია ძალიან წარმატებით იყენებს ხოლმე ამ საკითხს, პოზიცია ძალიან წარმატებით იყენებს ხოლმე, და ანუ ცალკე ჯგუფები, იგივე ჟურნალისტთა რაღაც ჯგუფები, ერთი ხელის მოსმით ისე გადაულიან, გადმოულიან ამ 15,000 ადამიანს, გეგონება ესენი ცოცხალ ადამიანებზე არ ულაპარაკოთ, მათ უკან არ იდგეს მათი ოჯახის წევრები, გეგონება მათ არ ქონდეთ საქმე, პირადი ცხოვრება და ასე შემდეგ, და ერთი ხელის მოსმით ესე იტყვია, რომ ყველანი ნაძილები არიან, ეხა თუ რაღაცას არ გააკეთებ, დაუკეტავთ ამ პროგრამას, ესე ხდება, ესე ხდება. ყველაზე სამწუხარო ჩემი აზრით ესაა, რაც საბოლოო ჯამში
თვითონ პროგრამის მუშაკების ხრიდანაც იგრძნობა, იმიტომ რომ ასეთ გადაცემებში ხშირად ისინიც გამოდიან და ისინიც ადასტურებენ, რომ ხო, აი ესეთი პაციენტები არიან, რაც ძალიან გულდამსაწყვეტია. იცით რა, ეხლა არ ვიტყვი, რომ ასეთი ფაქტები არ ხდება. რა თქმა უნდა, ცუდი და კარგი ყველა ჯგუფში არის და შეუძლებელია, რომ რაღაცა პროგრამის პაციენტებში თქვა ყველა რაღაცა მაღალ, არ ვიცი, მაღალ მორალური რაღაცები მოთხოვოთ, მაგრამ ადამიანები არიან, ვიღაცა გამოიტანს, ვიღაცა გაყიდის, ვიღაცა, არ ვიცი, ცუდად მოიქცევა, მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს, რომ ყველა ადამიანი, ვინც ამ პროგრამით სარგებლობს, აუდგეთ და რაღაცა ერთ ქვაბში მოუხარშოთ და ერთი სახელი დავარქვათ, რომ რა კი ორი კაცი ამას აკეთებს, ესე იგი 15,000-ივე ადამიანი ესეა. ანუ სამწუხაროდ დამოკ კეთებულება ესეთია ხოლმე. საკმაოდ სერიოზული ეჭვებია იმისი, რომ ძალიან დაბალი ხარისხის თვითონ მედიკამენტი შემოდის ქვეყანაში. ეს ეხება როგორც მეტადონს, ისე ბუპრენორფინს და ანუ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მე ამ პროგრამით მისარგებლია ევროპა, მაგალითად გერმანიაშიც და იქაური მედიკამენტის ხარისხი სადა დედამიწასავით განსხვავდება აქაურთან. ბევრად სხვა ეფექტი აქვს, ბევრად უფრო მძიმე, როგორ თქვა, მძიმედ გაგრძნობინებს თავს. მოკლედ ამ მედიკამენტის ხარისხზე ძალიან დიდი ხანია, როგორ თქვა, ეჭვები არის და ეს ერთგვარად თვითონ მომხმარებლებშიც რაღაცნაირი სტიგმა არის, რომ აი პროგრამაში თუ ჩაერთ, შეიძლება, ანუ მეც ყოფილვარ კრაკადილს მოვიხმარდი და ვფიქრობდი, რომ ამ პროგრამაში თუ ჩავერთვებოდი, ამითი დავიღუპებოდი, არის. აი ესეთი რაღაც აბსურდული დამოკიდებულება სამწუხაროდ დღემდე არის. რაც არ არის ეგრე ხანუ და ანუ ამ მითს ამყარებს ის, რომ თქვათ მედიკამენტის ხარისხი არის დაბალი, მაგრამ რაც არ უნდა დაბალი იყოს, იმ ნივთიერებებს, რომელსაც ქუჩაში ვყიდულობთ და მოვიხმართ, გარწმუნეთ, ბევრად უფრო უარეს შედეგები შეიძლება მოყვეს. მაგრამ უკეთესი იქნებოდა თუ ამ პროგრამის მესვეურები იზრუნებდნენ იმაზე, რომ ცოტა ხარისხი გაუმჯობესდეს და არა მარტო მედიკამენტის ხარისხი, თვითონ პერსონალის, იმიტომ რომ აშკარად გადასამზადებლები არიან, აშკარად არიან იქ მუშაობენ ისეთი ადამიანები, რომლებმაც ჩემი აზრით დრო არ დაისვენონ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ვერ აუწყვეს ფეხი, არ ვიცი, თანამედროვე მიდგომებს და დღემდე რაღაცა საცოდაობით, რაღაცა აგდებულობით ექცევიან პაციენტებს, რასაც ნუ აი ყოველდღიურად ვაწყდებოდით. გარდა მაგისა, ანუ პროცესი როგორია, ყოველდღიურად მიდიხარ, შენ დოზას იღებ და მოდიხარ. აი ამ რამდენიმე წუთში თავს გრძნობ როგორც პატიმრად, იმიტომ რომ რამდენიმე კამერა გიყურებს იქ, იმას რო წამალს რო ჩაგიგდებენ, იმას გიფშვნიან, რომ არ მოახერხო გამოტანა, მერე პირი უნდა გააღო, მერე 5 წუთი უნდა დაждდე, რომ ეს წამალი გაიწოვოს, აუცილებლად წყალი უნდა დააყოლო, მაშინ როცა ამ წამლებს ანოტაციაშივე უწერია, რომ არ შეიძლება წყლის დაყოლება და ენის ქვეშ უნდა გაიწოვოს. ნუ აი ესეთი დეტალები არის, რომელსაც უგულებელ ყოფენ და მთავარი არის კონტროლი, რომ შენ არ მოახერხო იქიდან წამლის გამოტანა. რაც ნუ ჩემი აზრით საბოლოო ჯამში ექიმის მიმართ პაციენტის ნდობის ფაქტორზე ძალიან ცუდად მოქმედებს და ამიტომაც არის, რომ პაციენტები როგორც წესი არ ენდობიან ექიმებს, არ არიან მათთან გულახდილები, მათ შორის მიმართ ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ არ, ასე ვთქვათ, გულწრფელ, ანუ არც ერთ პაციენტს იქ არ აქვს იმედი, რომ იქ ყოფი ექიმები მათ ამ პრობლემების მოგვარებაში დაეხმარებიან. მეცაც გეტყვით, ამ პროგრამებს ყველას ყავს ფსიქოლოგი, იმიტომ რომ გაიდლაინების მიხედვით ესეა საჭირო, მაგრამ მე პირადად წლების განმავლობაში ერთი ადამიანს არ გამიგია, რომელსაც ამ პროგრამ, ანუ ამ პროგრამის ბენეფიციარებს ფსიქოლოგის მომსახურებით ემსახურებლოს. აი ეს არის. ეხა ყველაფერს, რასაც ვლაპარაკობ, ეხება ჩვეულებრივად იმ პროგრამებს, რომელიც ქალაქებშია და რაიონებში. თბილისში ვიყავი რამდენიმე პროგრამაში, ვიყავი სახელმწიფო პროგრამაშიც, ვიყავი კერძო პროგრამებშიც. ანუ იცით, რომ განსხვავდება, ანუ კერძო პროგრამაში ყოველდღიურად იხდი შენი დოზის ფულს და იქ მომსახურების ხარისხი ბევრად უფრო მაღალია, მათ შორის დამოკიდებულებების თვალსაზრისით პერსონალის მხრიდან. და სახელმწიფო პროგრამაშიც საკმაოდ 2-3 წელი ვიყავი, სადაც ნუ იქ უფასოდ ღებულობთ მედიკამენტს, მაგრამ ნუ მომსახურების ხარისხი ბევრად უფრო დაბალია გულწრფელად, რო ვთქვა, ვიდრე ამ კერძო პროგრამებში. თუმცა კერძო პროგრამებში ის უარყოფითი მხარე აქვს, რომ საკმაოდ ძვირი ღირს და ყოველდღიურად დაახლოებით 25-დან 40 ლარამდე ჭირდება ადამიანს, რომ თავისი დოზა მიიღოს და ნუ მოგეხსენებათ ეს ადვილი არა ბევრი მომხმარებლისთვის.
აი ხა მაგალითად მას შემდეგ რაც პანდემია დაიწყო, ჯანდაცვის სამინისტრომ მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ ნაცვლად იმისა, რომ პაციენტებს ყოველ დღე ევლოთ, 5 დღის დოზას ატანენ, იმისთვის რომ პანდემიისგან გამოწვეული რისკები იყოს მინიმუმამდე დაყვანილი და ყოველ დღე არ უწევდეთ ისედაც მოწყვლადი ჯგუფი არიან ვირუსთან მიმართებაში ნარკოტიკების მომხმარებლები და სხვადასხვა მიზეზების გამო. და ამაზე დაგვჭირდა რამდენი აქტივისტებს რამდენიმე თვიანი ბრძოლა, მათ შორის ექიმები იყვნენ ჩართულები, დარგის ექსპერტები და საბოლოოდ მივახციეთ ამას და პანდემია დაგვეხმარა. მაშინ როდესაც აი 2011 წელს ვიყავი მე გერმანიაში მეტადონის პროგრამაში და იქ ჩვეულებრივად თვეში ორჯერ ექიმთან უბრალოდ კონსულტაციას გადიხარ და გაქვს შენი ცნობა, რომელთაც მიდიხარ შესაბამის აფთიაქში და იქ გატანენ ერთი კვირის დოზა სრულიად უპრობლემოდ. თუ შენ თვითონ არ გჭირდება, რომ ექიმთან კონსულტაცია გაიარო, საერთოდ არ გიწევს არც ყოველდღიურად, არც ყოველკვირეულად ექიმის ნახვა და ზოგადად ყოველდღიურად არ გიწევს ამ დროის ხარჯვა მისვლა მოსვლაში და იმაზე აღარაფერს ლაპარაკობ, რომ ამ პროგრამებთან მუდმივად პოლიცია, საქართველოს მუდმივად პოლიცია არის ჩასაფრებული და ადამიანებს ხრიკავენ და იმდენად დამამცირებელია მთელი ეს პროცედურები, რომ აღარც ჩავალ მაგის სიღრმეებში. მაშინ როცა გერმანიაში უბრალოდ იგრძნობა ადამიანის ექიმების მხრიდან პაციენტს მიმართ ნდობა, ის შენ გენდობა და მე ესეთი კითხვაც დავსვი, რომ მათან სამწამლოს ხო შეიძლება რომ ვინმეს მივცე და გაიკვირდება და ექიმა ესეთი პასუხი გამცა, რომ თუ ვინმეს მისცე, მეგეც ზიანი შემცირება, იმიტომ რომ ისეთ ვინმეს ჯერთი თუ ვინმეს ჭირდება, შეუძლია რომ მოვიდეს და ჩაერთოს პროგრამაში, ანუ აქ არ არის აქ რაღაცა ისეთი შეზღუდვები და მერე კიდე თუ ერთჯერადად ვინმეს დაჭირდა და შენ მიეცი, ეს ნიშნავს რომ შენ ვარ მიგეცა, ის შეიძლება წასულიყო და ჰეროინი ეყიდა, რომელიც ბევრად უფრო რისკების შემცველია, არაჰიგიენური ამბავია, ზედოზირების მაღალი რისკი აქვს და ასე შემდეგ. ანუ ეგეც მაგასაც აღიქვამენ როგორც ზიანი შემცირება. ჩვენთან ეს აღიქმება, მე თუ მეგობარს გავუნაწილე, ჩემიაბი ეს აღიქმება რაღაცა ნაძირულურ საქციელად, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩაი ნუ რასაც გულსფელად ვიტყვი ძალიან ბევრჯერ ჩემი მეგობრებისთვის, ჩემი დოზა მომიკლია და გამიყვია, მაგრამ არასოდეს ისეთი ადამიანისთვის არა, ვისაც გასინჯული არ აქვს, ვისაც ეს ყველაფერი ძალიან კარგად არ აქვს გაცნობიერებული და წლების თქვა დამოკიდებულება არ აქვს. უბრალოდ ყოველთვის როცა ამას ვაკეთებდი, ვაკეთებდი იმიტომ რომ ადამიანი იყო ლომკაში, ცუდად იყო და თუ მე არ დავეხმარებოდი, ბევრად უფრო ცუდი გზის გავლა მოუწევდა, ვიდრე თქვა მე შევძელი რომ დავეხმარებოდი. ასე რომ ამაში რამე ცუც ვერ ხედავ, თუ ადამიანებმა ერთმანეთს რაღაცები გაუზიარეთ. თავარია რომ ეს ძან ანუ არამიზნობრივად არ იყოს და ბოროტის რახვებით. ბოლო დაახლოებით 7-8 წელიწადია ზიანი შემცირების სფეროში, ასე ვთქვათ, მუშაობ. ზიანი შემცირების სფეროზე ორი სიტყვით ვიტყვი, ეს აქ იგულისხმება ნარკოტიკებისგან მიყენებული ზიანის, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად შემცირება, რამდენადაც ეს შესაძლებელია. ეს ეხება ზედოზირების რისკებს, ზოგადად უსაფრთხო მოხმარების ტექნიკებს, ინფექციების გავრცელებას და ასე შემდეგ, ანუ ყველა ის ზიანი, რომელიც შეიძლება ნარკოტიკებისგან ქონდეს მიყენებული ადამიანს. რამდენიმე წლის წინ მეგობრებთან ერთად დავაფუძნეთ ორგანიზაცია, სათემო ორგანიზაცია, რომელიც ზიანი შემცირების ორგანიზაცია, რომელიც ნარკოტიკების მომხმარებლებს აწვდის სხვადასხვა მასალებს. იქნება ეს სტერილური საინექციო მასალები, ნარკოტიკების რეაგენტ ტესტერები, რომელთა შესაძლებელია ადამიანმა მომხმარებამდე გაიგოს რა ნივთიერებას მოიხმარს და ეხა ეს ძალიან აქტუალური თემაა სხვათა შორის, იმიტომ რომ ძალიან გახშირდა ასე ვთქვათ არაკეთილ სინდისიერი დილერების მხრიდან დაბინძურებული ნივთიერებებით ვაჭრობა, რაც ხშირად სავალალო შედეგებს იწვევს ხოლმე და აი ხაც ამ ასე ვთქვათ ახალი წლის დღეებშიც რამდენიმე ადამიანი გამოესალმა სიცოცხლეს ასეთი ნივთიერებების გამო. მათ შორის არის ფენტანილი, რომლის დოზირება ფაქტიურად შეუძლებელია, რომ ვიცოდეთ, რომ ფენტანილს მოვიხმართ, იმდენად ცოტაა საჭირო იმისთვის, რომ ადამიანმა ანუ სიკვდილი დადგეს, ერთი ნამცეცის კი საკმარისია და ნუ ამისგან თავის დაზღვევის ერთადერთი ეფექტური საშუალება არის სწორედ ეს ნარკოტიკების რეაგენტ ტესტერები, ცოტა გამეგრძელდა, მაგრამ ანუ ორგანიზაცია ვაკეთებთ ისეთ რაღაცებს, რასაც სამწუხაროდ არც სახელმწიფო ვაკეთებს და არც ხელშეწყობა გვაქვს თქვა სახელმწიფოს მხოლოდ უცხოური დონორების დაფინანსებით შეგვიძლია ამ რაღაცების კეთება და განსაკუთრებით მაგალითად ელექტრონული მუსიკის ფესტივალებზე გვაქვს ხოლმე ჩვენი კარავი, ჩვენი გადამზადებული გუნდი
გუნდი ზრუნავს, რომ იქ ზედაზირების პრევენცია მოხდეს, ან თუ შევესწარი ზედაზირებას, შესაბამისი დახმარება გაუწიოთ და მართოთ. მოკლედ, ყველანაირად ვცდილობთ ისეთი რაღაცები ვაკეთოთ, რასაც სხვა არავინ არ აკეთებს, განსაკუთრებით სახელმწიფო სტრუქტურები, და ადამიანებს მოკლედ დავეხმაროთ ასე. არ შემიძლია არ თქვა, ანუ მე როგორც თავიდან გითხარით, დაახლოებით 15 წელია წამალდამოკიდებული ვიყავი და დაახლოებით 19-ია, რაც აღარ ვარ. ეხა ვიცი ესე ჟღერს, რომ 19-ი ძალიან პატარა დროა იმისთვის, რომ ადამიანმა თქვას, რომ მე ამ დამოკიდებულებისგან გამთავისუფლდი. მაგრამ რომ მოგიყვებით, მე ალბათ უფრო დარწმუნდებით, არსებობს რაღაცა საშუალება, რომლითაც შესაძლებელია ერთი მიღებით. ეს არის მცენარე იბოგა, რომელიც მხოლოდ აფრიკის ერთ წერტილში ხარობს ენდემურად, და ამ მცენარეს აქვს მიღების შემდეგ აქვს ფსიქოდელიური ეგრეთ წოდებული ტრიპი, მოგზაურობა, რომელიც რამდენიმე საათი გრძელდება, დაახლოებით 10-12 საათი, და ამ მოგზაურობის შემდეგ გონება სრულად თავისუფლდება აბსოლუტურად ყველა დამოკიდებულებისგან. ნარკოტიკებზე დამოკიდებულებისგან, სიგარეტზე, ალკოჰოლზე, აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულებისგან, და აი ეს ყველაფერი ხდება ეს ერთი ხელის მოსმით. ძავიც ძალიან დაუჯერებელია, განსაკუთრებით ახლა მომხმარებლები გვისმენენ ალბათ, და მათთვის ვიცი, რომ ძალიან დაუჯერებლად წღერს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ხანი ვსწავლობდი ამას და ვიცოდი ამ სცენარის შესახებ, სანამ არ მივიღე და სანამ ფაქტის წინაშე არ დავდეგი, მეც კი არ მეჯერა იმდენად, ანუ ვერ ვიჯერებდი, რომ ერთი რაღაცის მიღებით შესაძლებელია გონებიდან ამოვიდეს ის დამოკიდებულება, ის ტოლვა, რომელიც ნივთიერებების მიმართ გაქვს. და ჩემთვის, ნუ აი 15 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი მკურნალობის კურსი გავიარე, დეტოქსი, რეჰაბი, შრალზეც ბევრჯერ გადამიგდი, მაგრამ არა მქონია რაღაცა ჩაგდებები, ყოფილვარ პატიმარი და იქაც ნუ იძულებით ფხიზელი ვიყავ, მაგრამ არასოდეს, როგორ თქვა, ნარკოტიკების მიმართ ლტოლვა არ გამქრობია და ყოველთვის ეს ტანჯავდა. მაგრამ ეს იბოგაინმა მოახერხა ერთი მოხმარებით და თვენა ხევრის განმავლობაში, აი პროგრამაში ბოლოს რომ მივედი და თქვა 5 დღის და წამოვიღე, ის 5 დღის 2 დღეში მოვიხმარე და ვსო, ჩავწექი და მე 7 დღეს მივიღე ეს იბოგაინი. იქიდან მოყოლებული არც ერთი წამით არ გამჩენია სურვილი რაიმე ნივთიერების მიღების, არც ერთი წამით. Ну, რაც ძალიან მაგარი შედეგია და რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მინდა რომ იცოდეს, და მესმის რომ ეს საშუალება ბოლომდე არ არის შესწავლილი და პროცესი, თუმცა საკმაოდ ბევრ ქვეყანაში უკვე ცენტრებიც არის ამისი და მკურნალობენ, მაგრამ ძალიან მინდა მოკლედ რომ საქართველოში ეს ყველაფერი დაინერგოს, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს ამის შესახებ, და არ ვიცი, ამაზე მაგარი გამოსავალი უბრალოდ არ ვიცი რა არსებობს. ძალიან მაგარი. შეჯამებისთვის ვიტყვი, რომ ყველაზე მეტად რაც გულს ვტკენს არის ის, რომ ეს ადამიანები არ აღელვებს არავის აბსოლუტურად, და არ ვიცი, ამას ვამბობ როგორც ერთ-ერთი პაციენტი, რომელსაც ჩემთავზე მაქვს ეს ყველაფერი ნაგრძნობი და გამოცდილი. არ ვიცი, მინდა უბრალოდ საზოგადოებას, განსაკუთრებით ჟურნალისტებს, რომელსაც წვდომა აქვს და ინფორმაციის გამტარები არიან, ასე ვთქვათ, ძალიან ფრთხილად მოეკიდონ ამ თემას, იმიტომ რომ არავინ, ანუ ყველა ჩვენთაგან ის ოჯახის წევრი შეიძლება ერთჩვენი დღეს დაჭირდეს და გახდეს ამ პროგრამის პაციენტი, და მე შეიძლება ცოტა სხვანაირად შევხედოთ, და ძალიან კარგი იქნება თუ მანამდე გავიაზრებთ ამ ყველაფერს, რამხელა ჩვენი თუნდაც ერთი სიტყვით რამხელა ზიანს ვაყენებთ ამ ადამიანებს, რომლებიც ძალიან ჩვეულებრივი, ჩვენსავით ყველა, ანუ ჩვეულებრივი ადამიანები არიან, არ ვიცი, ცხოვრობენ ჩვეულებრივად და მუდმივად საზოგადოებისგან ესმით, რომ ეს ხალხი არიან რაღაცა ნავზე, ნავით ჩასაძირი ხალხი, რომ რაღაცა საზოგადოების ჩირკი ტიპები არიან, რომ ამ ხალხთან დისტანციაზე უნდა იყო და ასე შემდეგ, რაც ნუ ნამდვილად არ არის. ესე ბევრი ფხიზელი ადამიანი მინახავს, რომელიც ბევრად უფრო ცუდია და ბევრად უფრო საშიშია და მათთან ბევრად უფრო დისტანციაზე უნდა იყო. ნათია ფანჯიკიძე ამბობს ხოლმე ხშირად, რაც კაცობრიობას ფხიზელმა ადამიანმა მე მომა დამართეს, მაგდენი არ დაუმართია არც ერთ ნარკოტიკების მომხმარებელს, ასე რომ ამას ცოტა სხვანაირადაც თუ შევხედავთ, კარგი იქნება. თემო ხატიაშვილი, დაკარგული ხმები.
სოციალური სამართლიანობის ცენტრი წარმოგიდგენთ იმ სოციალური ჯგუფებისა და ადამიანების ისტორიებს, ვისი ხმაც საზოგადოება სუსტად ან საერთოდ არ ესმის. პოდკასტების ციკლში დაკარგული ხმები.